მოგესალმებით, ეთერშია გურიის ამბები. Სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. ნაციონალურმა მოძრაობამ ოზურგეთში არჩევნების გაყალბების თემას კიდევ ერთი ბრიფინგი მიუძღვნა. ნახეთ თემის დეტალები ჩვენ სიუჟეტში. ოზურგეთის სოფელ ნატანების ნომერ 51 საარჩევნო უბანზე თხმის დათვის პროცესში გამოვლენილი იქნა 3 ერთეული ბიულეტენის დაკარგვის ფაქტი. საქმე გვაქვს არჩევნების კლასიკური ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა ოზურგეთში ირაკლი ხოლონტმა დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართა და ის მტკიცებულებები გაასაჯაროვა, რომელიც მისივე თქმით არჩევნების გაყალბებას ადასტურებს. ოქმის თანახმად 51 უბანზე 3 ბიულეტენია დაკარგული, რაც კომისიის წევრებმა გარიგების შედეგად დამალეს. ხოლონტის თქმით გარიგებაში წარმომადგენლებიც არის გარეული. უყურეთ რომ ამ დანაშაულებრივ ქმედებაში მონაწილეობა მიიღო საუბნო საარჩევნო კომისიის ყველა წევრმა, სამწუხაროდ მათ შემაჯამებელ ოლქში არასახეს ბიულეტენების დაკარგვის ფაქტი, რაც დღეს მოგცემდა საარჩევნო საუბნო კომისიის შემაჯამებელი ოლქის და შედეგების გაუქმების გაბათილების საფუძვლებს. ჩვენთვის გაუგებარი მოტივით შედგა კანონგარეშე გარიგება კომისიის წევრებს შორის, რაც თავისუფლ ასევე წარმოადგენს დანაშაულს. ზემოაღნიშნული და გამომდინარე სურს მივმართოთ საქართველოს მთავარ პროკურატურას და მოუთხოვოთ გამოძიების დაწყება. ამასთან ერთად მივმართოთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, მათი სურვილის შემთხვევაში, რადგან არ გჯერა მათი ობიექტურობის, დაიწყონ მოკვლევა პროკურატურის პოზიციამდე, განიხილონ საუბნო საარჩევნო კომისიის შედეგების გაბათილების საკითხი. ამ ფაქტის დადასტურების მიზნით წარმოგიდგენთ მოქალაქეს ქალბატონ იმან შარაშენიძეს, რომელიც შემსრია უშუალოდ ამ ფაქტის. ბრიფინგზე განცხადება გააკეთა ამავე უბანზე გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენელმა რიმა შარაშენიძემ, რომლის თქმით მან პირადად ნახა, როგორ ამოვიდა ერთნაირი ბიულეტენები და ეს დააფიქსირა კიდეც, თუმცა კომისიის წევრებმა ამაზე თვალი დახუჭეს. იყო ძალიან ბევრი დარღვევა, ეგრეთ წოთებული კარუსელის სახით, მაგრამ ყველაზე დიდი დარღვევა მოხდა შემდეგ ხმების დათვლის პროცესში, როცა ბიულეტენები დააკლდა. მე ყველაფერი გადაღებული მაქვს, დოკუმენტაციას წარუდგენ სურათების სახით ალბათ შესაბამის ორგანოებს და ალბათ დაიწყება მოკვლევა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მათ საჯულება გაიმარჯვებს და ჩემი სურვილი და ალბათ უმეტესობის სურვილი იქნება ნათელი მოეფინოს ყველაფერს. დღეს ნომერ 60-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში სხდომა გამართა. კომისიის წევრებმა ბიულეტენში მყოფი ზოგიერთი საარჩევნო სუბიექტის ხმების გადათვლაზე იმსჯელეს. ოზურგეთში ნომერ 60-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში დღეს საჩივრები განიხილეს. ასევე იმ ოქმებზე იმსჯელეს, სადაც რომელიმე საარჩევნო სუბიექტის გასწრივ ჩასწორებული ციფრები ეწერა და მას შესწორების ოქმი არ ახლდა. ხმების ხელახლა დათვლაზე შესაბამისი კომისია მსჯელობს. ოზურგეთის საოლქო საარჩევნო კომისიის ხდომაზე განიხილება 2 ოქტომბრის არჩევნების დღეს შემოსული საჩივრების თემა და აგრეთვე ოქმებს, რომლებსაც არ ახლავს შესწორების ოქმი და გადასწორებულია რაიმე მონაცემი ოქში, კონკრეტულად ამ მონაცემებს გადავითვლით ოლქის ხდომას. ეს უბრალოდ კონკრეტულად იმ ხმებს შეეხება, რომელი ხმაც არის გადასწორებული. გადათვლის შედეგად ჩვენ დავწმუნდებით, ნამდვილად სწორად წერია თუ არა ოქში მონაცემები. გახდება თუ არა აუცრელი პედაგოგებისთვის კორონავირუსზე ტესტი ფასიანი და რამდენ დღეში ერთხელ დაიტესტებიან მასწავლებლები? უფრო ვრცლად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. საჯარო სკოლებში პედაგოგთა ტესტირება არავაქცინირებული მასწავლებლებისთვის ფასიანი არ გახდება. უფრო მეტიც, მასწავლებელთა ტესტირება ნაცვლად 2 კვირისა 5 სამუშაო დღეში ერთხელ მოხდება. როგორც ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის დირექტორმა ლელა იმედაშვილმა გვითხრა, ტესტირება როგორც სწრაფი, ასევე PCR-ი 80-60-ზე მოხდება. ტესტების ფორმას სკოლის ადმინისტრაცია გადაწყვეტს. წელს არის ძალიან კიდე უფრო მოქნილი და კიდე უფრო საინტერესო მოდელია შემოთავაზებული, ძალიან მნიშვნელოვანი და უსაფრთხოების გაზრდის ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანი. უკვე ტესტირებას მასწავლებლებისას ჩავატარებთ ყოველ მეხუთე დღეს, ანუ კიდე
კიდევ უფრო შემოკლდა ეს ტესტირების ვადა. ტესტირებას გაივლიან როგორც ორჯერ აცრილები, ისე COVID გადატანილები და ისე ადამიანები, რომლებსაც ჯერ ამ COVID-ის ხელი არ შეხებიათ, ასე ვთქვათ, და შეიძლება არც აცრა არ აქვთ ჩატარებული. აცრები, როგორც გითხარით, ჩატარდება ყოველ მეხუთე დღეს და აცრები ყველასთვის იქნება უფასო. ამაზე შეხოთაშორი ძალიან ბევრი ტესტები იქნება, ტესტირების პროცესი იქნება უფასო. ამაზე ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, არაორაზროვანი თუ პირიქით ორაზროვანი გამონათქვამები სოციალურ ქსელში ვრცელდებოდა და ასე შემდეგ. მე მინდა ახლა ცალსახად ვთქვა, რომ ყველა მასწავლებლისთვის, მათ შორის აცრილია ის თუ არ არის აცრილი, ტესტირება ყოველ მეხუთე დღე სახელმწიფოს მიერ სრულად დაფინანსდება. ამ კვოტით 80% აი 80% გაიტესტება სწრაფი ტესტით, 20% გაიტესტება PCR ტესტით. გავა 5 დღე, სხვა 20% გაიტესტება PCR-ით, დანარჩენი 80 ისევ სწრაფით. ანუ ყოველ მეხუთე დღე სახელმწიფოს მიერ ორგანიზებული იქნება მასწავლებლების თვის ტესტების აღება. სოფლის მასწავლებლებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათი ის, რომ სწორედ დაახლოებით ალბათ 22 სოფელში მასწავლებლებს შეეძლებათ, რომ ტესტები აიღონ სოფლებშივე, ანუ ეს მომსახურეობა სერვისი მიიღონ საკუთარ სოფლებში. როგორც ლეილა იმედაშვილმა გვითხრა, სოფლებში მყოფ პედაგოგებს სწრაფი ტესტით სოფლის ამბულატორიაში დატესტავენ. PCR-ზე კი მათ ასევე ადგილზე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ეპიდემიოლოგები მოემსახურებიან. ახალი ციფრები და სტატისტიკა კორონავირუსის გავრცელებაზე. ოზურგეთში ბოლო 24 საათში 455 ტესტირებული პირიდან COVID-19 36 ადამიანს დაუდასტურდა. რაც შეეხება სრულ სურათს, ოზურგეთში კორონავირუსის 7434 შემთხვევაა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 558 ადამიანი. გამოჯამრთელდა 6698. გარდაიცვალა 78. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. გამარჯობა, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთ ალიანსის ერთობლივი პროექტი. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს მე, მარია მუგრეხელიძე, ვიმუშავებ. გიყვებით ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბების შესახებ. ამერიკამ ავღანეთი დატოვა, ქვეყნიდან გავიდნენ როგორც სამხედროები, ისე დიპლომატები. იქ ახლა მხოლოდ ამერიკის 100-მდე მოქალაქეა დარჩენილი, რომელიც ევაკუაციის დროს დროულად ვერ გაიყვანეს. ეს გარემოებები კი ისეთ დიდ მოთამაშეებს, როგორებიც რუსეთი და ჩინეთი არიან, მოქმედების თავისუფლებას აძლევს. ამერიკისგან განსხვავებით, ქაბულში თავიანთი საელჩოების აღდგენაზე მუშაობენ მოსკოვიც და პეკინიც. პოლა დობრიანსკი, სკროუკროფტის სტრატეგიისა და უსაფრთხოების ცენტრის ვიცე-პრეზიდენტი, ამბობს, რომ ნათელია, რომ ამერიკ ისადმი მტრულად განწყობილი ქვეყნები ახლა ცდილობენ რეგიონში ვაკუუმი შეავსონ. Beijing and Moscow are using the circumstance and the occasion. ნათელია, რომ მოსკოვი და პეკინი მომხდარს იყენებენ იმისთვის, რომ საკუთარი გავლენა განამტკიცონ რეგიონში. ეს სტრატეგიული მნიშვნელობის ადგილია და ამიტომაც იქ გავლენის გაფართოებას ურთ. გარდა ამისა, მათ მიზანი ამერიკის გავლენის შემცირება და ამერიკის სუსტად არაპროგნოზირებად და რთულად წარმოჩენაა. რუსეთი და ჩინეთი ავღანეთში თავიანთი საელჩოების განახლებაზე მუშაობენ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მათი მხრიდან არსებობს ძლიერი სურვილი იმისა, რომ უზრუნველყონდა იყვნენ რეგიონში წინა ხაზის მოთამაშეები უსაფრთხოებისა და სტაბილურობის მიმართულებით. სწორედ იმიტომ, რომ რუსეთი და ჩინეთი ცენტრალურ აზიაში ავღანეთის გავლით აქტიურად ცდილობენ საკუთარი როლის წარმოჩენას, ამერიკამ უნდა იაქტიუროს და მაქსიმალურად დაუჭიროს მხარი თავის მოკავშირეებს, ფიქრობს ლიზა კურტისი ახალი ამერიკული უსაფრთხოების ცენტრიდან. ტრამპის ადმინისტრაციის ყოფილი მაღალჩინოსანი მიიჩნევს, რომ ამერიკამ შესაძლოა ჩინეთს ეკონომიკურ შეთავაზებებსა თუ ინვესტიციებში ვერ აჯობოს, მაგრამ მას სხვა საინტერესო შეთავაზებები შეიძლება ჰქონდეს ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვის. I think that the two primary guiding principles ჩემი აზრით, ახლა ცენტრალური აზიისადმი ამერიკას ორი მნიშვნელოვანი მიდგომა უნდა ჰქონდეს. ერთი ისაა, რომ მხარი დავუჭიროთ ცენტრალური აზიის ყველა ქვეყნის სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას. მეორე მხრივ კი ცენტრალური აზიის ქვეყნები წავახალისოთ, რათა უფრო მეტად იმოქმედონ როგორც ბლოკმა C5-ის დიალოგის ფარგლებში. ძალთა ახალი გადათამაშების დროს კი ამერიკამ უნდა წაახალისოს ცენტრალური აზია, რომ უფრო მეტად დაინტერესდეს დასავლეთით და ევროპით.
ავღანეთში მიმდინარე მოვლენებს გავლენა ჰქონდა არა მარტო დიდ მოთამაშეებსა და მათ გეგმებზე, არამედ თავად ავღანეთის მეზობლებზეც, მაგალითად უზბეკეთზე. თუმცა სოდიკ საფოევი, უზბეკეთის პრეზიდენტის მრჩეველი, ამბობს, რომ მისი ქვეყანა ბოლოდროინდელ ცვლილებებს მომზადებული შეხვდა. ფიქრობ, რამდენიმე წლის წინ ჭკვიანური გადაწყვეტილება იყო ტაშკენტისთვის, რომ ავღანეთში იმ დროს არსებულ ყველა პოლიტიკურ ძალასთან, მათ შორის თალიბანთან, დაეწყო გარკვეული დიალოგი. ტაშკენტს რამდენიმე ინტენსიური დიალოგი ჰქონდა როგორც დოჰაში, ისევე სხვა ლოკაციებზე, რათა წარგვედგინა, როგორი იყო ჩვენი ხედვა და მოლოდინები. ახლა კი, როდესაც ცვლილებები მოხდა, ჩვენ უკვე გვაქვს დიალოგი თალიბანთან და ეს კარგია ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. ავღანეთში მიმდინარე მოვლენებს ცენტრალური აზიის რეგიონისთვის, როგორც გეოპოლიტიკურად, ისე ეკონომიკურად დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა ჯერ უცნობია, ეს გავლენა პოზიტიური იქნება თუ ნეგატიური. თალიბანის ხელისუფლება ახლა ფორმაციის პროცესშია. იცვლება კანონები და უცნობია, როგორი იქნება თალიბანის საგარეო პოლიტიკა. გარდა ამისა, ჯერ საერთაშორისო თანამეგობრობას თალიბები, როგორც ავღანეთის ლეგიტიმური მთავრობა, არ უღიარებია. პარალელურად კი ამერიკა, რომელიც დიდი ალბათობით ცენტრალურ აზიაში უფრო გააქტიურდება, ახლა ავღანეთიდან ჯარის გამოყვანის პროცესს იწიებს. მას შემდეგ, რაც ამერიკამ ავღანეთიდან ჯარი გამოიყვანა და 20-წლიანი ომი დაასრულა, პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა გაეროს სიტყვით მიმართა და თქვა, რომ ამერიკა დაუღალავი ომის ერადან დაუღალავი დიპლომატიის ერაში გადადიოდა. ევრაზიის გუნდის ფონდის მიერ ჩატარებული ახალი ეროვნული გამოკითხვა აჩვენებს, რომ ამ მიდგომას ამერიკელების უმეტესობა ეთანხმება და მათ სურთ, რომ ამერიკელი ჯარისკაცების რიცხვი, რომელიც საზღვარგარეთ მისიებშია წასული, შემცირდეს. გამოკითხულთა 58% კი ამბობს, რომ სურთ ამერიკამ დიპლომატიური ჩართულობა გაზარდოს ოკეანის მიღმა. აღმოჩნდა, რომ მოსახლეობის 62%-მა ყველაზე დიდი გაკვეთილი, რაც ამ ომით ისწავლა, ისაა, რომ ამერიკა არ უნდა ერეოდეს ერების ჩამოყალიბების პროცესში და ჯარი მხოლოდ მაშინ უნდა გააგზავნოს, თუ საქმე ეროვნულ ინტერესებს ან უსაფრთხოებას ეხება. კვლევა ამბობს, რომ ახალგაზრდა ამომრჩევლების 80%, რომელთა ასაკი 18-დან 29 წლამდეა, ფიქრობს, რომ გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც ამერიკაზე შეტევა განხორციელდება, პრეზიდენტმა ყოველთვის უნდა მოითხოვოს ომის დაწყების ნებართვა კონგრესისგან. ახალგაზრდების 65% სურს, რომ ირანთან ატომური შეთანხმება შედგეს. ისინი სკეპტიკურად უყურებენ ჩინეთის წინააღმდეგ ამერიკის სამხედრო ჩართულობას აღმოსავლეთ აზიაში. მათ ასევე სურთ, რომ შემცირდეს ამერიკის თავდაცვის ხარჯები. გამოკითხვა ასევე აჩვენებს, რომ ამერიკელების აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი მიდგომა უნდა ჰქონდეს ქვეყანას რუსეთისა და ჩინეთის მიმართ, გაყოფილია. გამოკითხულთა 40% ამბობს, რომ არ იცის, რა უნდა გააკეთოს ამერიკამ იმ შემთხვევაში, თუ ჩინეთი ტაივანში შეიჭრება. ფიქრობ, ეს უსაფრთხოების საკითხები ვაშინგტონში არსებული დამოკიდებულებითაა განპირობებული. იქ შეპყრობილები არიან ჩინეთის მზარდი კონკურენციით. თავად პრეზიდენტმაც ისაუბრა იმაზე, რომ კონკურენციის ერაში შევდივართ, ერაში, სადაც დემოკრატია და ავტოკრატია უპირისპირდებიან ერთმანეთს. რეალური პრობლემა აქ ისაა, რომ ჩინეთი ავტოკრატიული სახელმწიფოა უამრავი რესურსით და ნათელი გეგმით. გახდეს საერთაშორისო დომინანტი გლობალურ დისკურსიაში. გამოკითხვამ ასევე აჩვენა, რომ საერთაშორისო ჰუმანიტარული სტიქიური უბედურებების და COVID-19 შედეგებთან საბრძოლველი დახმარება ყველაზე დიდი პოპულარობით სარგებლობს ამერიკელებს შორის. სამხედრო და იარაღით დახმარება კი ყველაზე ნაკლებ პოპულარულია. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ნახვა და სხვა საინტერესო სიახლეებისთვის თვალყურის დევნება შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikisxma.com. აუცილებლად შემოგვერთდით ჩვენი Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მე მარიამ უგრეხელიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ამ და სხვა ამბებზე უფრო ვრცლად ჩვენი ვებგვერდიდან guria.tv შეიტყობთ. ეს გახლავთ შემთხვევით არსებული ბოლო ინფორმაცია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.